დღეს მინდა გაგიზიაროთ ნივთები თუ პროდუქტები, რომლებშიც ფულის გადახდა ღირს. პირველი ამ სიაში იქნება კროქსები, რომელიც ნახევარ მსოფლიოს ძულს და მე შევდივარ მეორე ნახევარში, რომელიც ფიქრობს, რომ ეს არის უშნო ფეხსაცმელი, მაგრამ ძალიან კომფორტული. მეორე ამ სიაში იქნება იგივე პრინციპით North Face-ის ქურთუკი, რომელიც არის ასევე უკომფორტულესი და რომელშიც გადახდილია არც ერთი თეთრი არასდროს არ დამნანებია. მესამე კი ამ სიაში იქნება აპლიკაცია, რომელსაც ყოველ წელს ვყიდულობ და ვაახლებ. ეს არის საბა, რომელიც თავიდან მაცილებს უამრავი ბეჭდური წიგნის ყიდვას. მეოთხე ვფიქრობ, უნდა ჩამესვა რაიმე კანის მოვლის პროდუქტი და ეს ერთი პროდუქტი იქნება ადაპალენი. მეხუთე პროდუქტი ამ სიაში, რომელსაც ჩემი აზრით აქვს უამრავი მინუსი, მაინც იქნება iPhone-ი, რომლის ყიდვაც და ფულის გადახდა ღირს. ბოლო იქნება მოგზაურობა, რომლისთვისაც გადადებული თუ დაზოგილი ფული არასდროს არ დამნანებია და ნამდვილად ღირს. მოკლედ სულ ეს იყო ჩემი მშვენიერი სია, რომელზეც შეიძლება თქვენ დამეთანხმოთ ან არ დამეთანხმოთ, თქვენი უფლებაა, მე გემშვიდობებით დროებით.